Obrazu ვიწყებთ ჩართვით უკრაინიდან არჩილ ცინცაძე უკრაინის მინისტრთა კაბინეტში თავდაცვის და უსაფრთხოების სექტორის რეფორმის ყოფილი კოორდინატორის გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო არჩილ, დიდი მადლობა რომ გვითმობთ დროს ასეთ რთულ ვითარებაში. მინდა დავიწყო ლენდლიზის აქტის შეფასებით, ჯერჯერობით ერთი ეტაპი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი გაიარა ამ თემამ. ეს გადაწყვეტილება რას ნიშნავს? ეს სიმბოლური აქტია თუ რაი რა მნიშვნელობისაა უკრაინისთვის? რა შედეგის მომტანი შეიძლება გახდეს პრაქტიკაში? Ну, нахет, მე აი ახლა ბრუნდები ზუსტად შეერთებული შტატებიდან, იმის და გამო რომ კომუნიკაციები საერთოდ გაძნელებულია და გადაფრენა პრაქტიკულად შეუძლებელია. მოგვიწია ვარშავიდან გადაფრენა ევროპის სიტუაციის შემდეგი ქალაქის ბოლო ვაშინგტონში ჩავახდეთ. ახლა უკან ბრუნდები და ისევ გვიწევთ ამ რთული კომუნიკაციის გაწევა აქედან პირდაპირ ვარშავიდან პირდაპირ ლვოვში და ლვოვიდან აგერ მივემართებით კიევში და მინდა როგორმე ჩავასრო კომენდანტის საათამდე. რა გითხარ, ჩვენ მქონდა ვაშინგტონში შეხვედრები, მე მქონდა საშუალება შეხვედრობდეთ ჩემს ძველ მეგობრებს, ძველ კავშირებს აღგვედგინა და დახმარებული უკრაინელების დელეგაციას, რომელიც დეპუტატების ვერხოვმა სერადა დეპუტატების რამოდენიმე დეპუტატის ასე თქვა ჯგუფით განისაზღვრებოდა და ჰქონდა შეხვედრები რომელშიც ამერიკელმა მხარემ ჩვენ ასე ვთქვათ მოგცა იმის მანიშნებელი, იმისი ასე ვთქვათ ნაპერწკალი, რომ ლენდლიზი ეს იქნებოდა ის მთავარი მომენტი, მთავარი ასე ვთქვათ ძალა, რომელიც შეძლებდა ამერიკელებისთვის მიეცა საშუალება პრაქტიკულად შეუზღუდავი რაოდენობის იარაღის მოწოდებისა. თვითონ პროცესი, როგორც მოგეხსენებათ, ცოტა არ იყო ზუსტად განსაზღვრული, არ იყო ჩამოყალიბებული კანონმდებლობაში და ის რაც ახლა გაკეთდა, ეს არის პირველი ნაბიჯი, მაგრამ მე ვთვლი რომ შემდგომი ნაბიჯები უფრო ისეთი მყარი იქნება, თუ იქნება კანონმდებლობა მიღებული და ეს ლენდლიზი როგორც ასეთი პირველი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გამოცდილებაში მიღებული და ასე ვთქვათ ამერიკული მოსახლეობისთვის ყურადსაღები მომენტია და მათთვის ასე ვთქვათ ცნობილი ფაქტია და მისი ასე ვთქვათ განმარტება მან დარჭირდებათ, იარაღი იქნება ასე ვთქვათ გაუთავებელი ნაკადი. აი რა ტიპის იარაღზე არის ამ შემთხვევაში საუბარი? შეიძლება ამის თქმა თუ გაივლის ამ პროცედურებს და როგორც ჩანს პოლიტიკის ექსპერტებიც ამბობენ, რომ როგორც ჩანს ეს გადაწყვეტილება მივა ბოლომდე. სულ იყო საუბარი, რომ უფრო თავდაცვითი ტიპის იარაღი გვაქვს, ვიდრე შეტევითი, თქვათ არესტოვიჩი ამბობდა, რომ აი პარტიზანული ბრძოლისთვის იარაღი უფრო გვაქვს, ვიდრე სხვა ტიპის. აი რა ტიპის იარაღზე შეიძლება იყო საუბარი, თუმცა შეტევაც თავდაცვაა ახლა უკრაინისთვის, ესეც არის. Ну, მე თქვენ გეტყვით ეს რაღაცას, რომ შეხვედრებიდან გამომდინარე, ამერიკელმა მხარემ, ну, ფაქტობრივად გაგვიმართა, რომ მათ, ასე ვთქვათ, განმარტება იმისა, რომ რა არის თავდაცვითი იარაღი და კლასიფიკაცია იმისა, რა არის თავდაცვითი იარაღი, მათ ისეთი არ გააჩნიათ. ამიტომ უფრო უპრიანი იქნება, რომ ჩამოყალიბდნენ კონკრეტულად უკრაინის ყველა დასახის იარაღზე ლაპარაკი. რა თქმა უნდა, ბომბდამშენების სტრატეგიულები ეს, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, არ არის თავდაცვითი იარაღი, მაგრამ აქ რა საუბარია, სხვა იარაღზე, თუნდაც ის გამანადგურებლები, თუნდაც ის თვითმფრინავები და ასე შემდეგ, საარტილერიო დანადგარები, სარაკეტო დანადგარები, ეს ყველაფერი შეიძლება ჩაითვალოს შეულებრივ, ასე ვთქვათ, იმ იარაღად, რომელიც შეიძლება როგორც გამოყენებული იყოს თავდასხმაში, ასევე თავდასხმაში. ამიტომ რახან მისი, ასე ვთქვათ, ზუსტი კლასიფიკაცია არ არსებობს. უკრაინის მხარემ უნდა კონკრეტულად ჩამოაყალიბოს კონკრეტულად რა ჭირდება. დღეისათვის არის ორი განმარტება. ერთი იარაღი არის, რომ მოგვეცეთ იარაღი და ასე ვთქვათ, წვეაწამალი მაქსიმალურად იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენ თავის დაცვა და მეორე მოგვეცი საშუალება, რომ ჩვენ თვითონ დავიცვათ ჩვენი ცა. ჩვენთან დავიცვათ ჩვენ და ნიშნავს იმას, რომ ასე ვთქვათ, ევროპამ შეერთებულმა შტატებმა მისცეთ ის არაკეტო დანადგარები და ის ჰაერ საწინააღმდეგო დანადგარები, რომელიც მისცემს უფლებას და საშუალებას უკრაინელებს დახურონ ცა და არ იქნენ ასე ვთქვათ ესეთნაირად გაშლილები და როგორ გითხრათ აბსოლუტურად დაუცავები რუსეთის მხრიდან საჰაერო თავდასხმებისაგან და სარაკეტო დარტყმებისაგან. თუმცა ეს მოთხოვნა იყო ნატოს მიმართ, ძირითადად და ნატოს წევრი ქვეყნების და გვახსოვს ბევრი საკითხი, როცა იყო მოთხოვნა გარკვეული ტიპის იარაღზე ცისტაცოსთან დაკავშირებით. ნატოზე კითხავთ აი შეერთებული შტატების ფოკუსით, რომ დავასრულოთ ეს თემა. ჩვენ მოვისმინეთ გენერალ მილის განცხადება იმაზე, რომ ომი იქნება ხანგრძლივი. თქვათ ამ ტიპის დახმარებაც რა სიგნალს გაძლევთ, რომ ამერიკა მიიჩნევს, რომ ხანგრძლივი ომის დახმარებაა ეს ყველაფერი?
ნატოს ჩართულობის გარეშე შეგვიძლია ასე ვთქვა. უკვე ზათარიან ამ ხანგრძლივ ომზე საუბარი უკვე მიდის პირველივე დღიდან. მე პირადად მაგალითად ვისთანაც არ ქონდა შეხვედრა, ვისთანაც არ ქონდა ასე ვთქვა საშუალება რეკომენდაცია მიმეცა და ჩემი აზრი გავამეხა და ყველასთვის იყო ნაცნობი რომ ეს ომი არ იქნება ორთვიანი, სამთვიანი. ეს ომი იქნება გაგრძელდება. ამიტომ უკრაინული მხარე მე ვთვლი რომ დღეისათვის შედარებით იმასთან რა დასაწყისში იყო უკვე მომზადებულია და მზად არის ხანგრძლივი ომისათვის. მთავარი ფაქტორი არის ისევ და ისევ იარაღი და წყვილი ატამალი. ომის გაგრძელება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ უკრაინულ მხარეს გააჩნია იარაღი და წყვილი ატამალი. დღეს ორი განმასხვავებელი ნიშანი არის. ერთი ის რომ უკრაინა არ აწარმოებს იმ რაოდენობის იარაღს და წყვილი ატამალს რომ თავი დაცვა მოახერხოს, მაგრამ მას აქვს საშუალება თავის წინახაზზე, თავის შეიარაღებულ ძალებს და ქვედანაყოფებს ეს იარაღი მიაწოდოს და მეორე რუსეთის მხარე, რომელიც რეალურად ის აწარმოებს ამ იარაღს, მაგრამ დღესდღეობით არ აქვს საშუალება წინახაზზე თავის ქვედანაყოფებს მიაწოდოს ეს იარაღი. კი ბატონო, აი გითხარით გადაჯგუფებებზე, რომელიც არის რუსულ ძალებში, იყო საუბარი და ყველა პროგნოზი ამბობს, რომ აღმოსავლეთი იქნება ყველაზე ცხელი წერტილი. აი რა პროგნოზები კეთდება ამ მიმართულებით, სად არის ახლა ყველაზე დიდი გამოწვევა უკრაინის სამხედრო ძალებისთვის? რომელ ქალაქებთან? ახეთ რომ სტრატეგიულად გადაჯგუფება მოხდა პირველი ეტაპი, როცა ჩაიშალა რუსეთის მხარემ აშკარად დაინახა, რომ ეს გადაჯგუფება საჭირო არის ძალების გადანაწილება მათ ჩრდილოეთ მიმართულებიდან კიდე და ქალაქიდან კიევის მიმართულებიდან ის ქვედანაყოფები, რომელიც გადმოსროლილი ყავდათ კიევის ასე ვთქვათ ასაღებად, ისინი მოაცილეს და ყველას ეჭვი აქ და ისე ეჭვის კი არა, აბსოლუტურად ყველა დარწმუნებულია იმაში და მათ შორის მეც, რომ ეს ქვედანაყოფები შეძლებს დაგვარა გადასროლი ისნება აღმოსავლეთ და სამხრეთ აღმოსავლეთ. კი ბატონო, ანუ კიევის ოლქის კენკლავ მობრუნება ახლა პრაქტიკულად გამორიცხულია, მაინც დავაზუსტებ. იცით რა არის, მე სიმართლეს გეტყვით, რომ რუსეთისგან გამორიცხული არაფერი არ არის. ამიტომ ნებისმიერ მომენტში, როცა მათ მოესურვებათ, შეუძლიათ მობილიზაცია გაუკეთონ ახალ რაღაც ძალებს და იმ ძალებით ესე შემოუტონ. დღეისათვის ფაქტია, რომ კიევის მოსადგომებთან ის ძალები, რომელიც მათ გააჩნდათ, ის საკმარისი არ აღმოჩნდა არაფრით. ის კი არა, მათ შემთხვევით ალყაშიც კი ამოყვეს თავი. ამიტომ რა ხ ვინაიდან რესურსები არ გააჩნდათ, ვინაიდან არ გააჩნდათ ის პოტენციალი, რომელიც საჭირო იყო კიევის ასაღებად, მათ უკან დაიხიეს. რა გადაწყვეტილებები იქნება მიღებული შემდგომში და რომელ სტრატეგიულ ამოცანებს ემსახურება ეს გადაწყვეტილებები, მე ვერ გეტყვით, მაგრამ დაახლოებით შემიძლია გითხრათ, რომ აღმოსავლეთ მიმართულება იქნება უფრო მძაფრი ბრძოლები, მარიუპოლის მიმართულებაზე იქნება უფრო მძაფრი ბრძოლები, შეიძლება შეეცადოს მოწინააღმდეგე ოდესის მიმართულებით გააკეთოს რაღაც ასე ვთქვათ გარღვევები, ვინაიდან არის საუბარი იმაში, რომ ტირასპოლში და დნესტრისპირეში ხდება მომზადება ქვედანაყოფებისა და შეიძლება ახალი დაჯგუფებები გადაისროლდა, ამიტომ იმ მიმართულებიდანაც სავარაუდოდ შეიძლება შეტევა განხორციელდეს ოდესის მიმართულებას. კი ბატონო, კითხავთ მოლაპარაკებების თემაზეც. დღეს გაკეთდა სერგეი ლავროვის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ ვაშინგტონი უბიძგებს კიევს ბრძოლის გაგრძელებისკენ, რადგან მან მიიღო სტამბულში შეთანხმებული ტექსტის განსხვავებული ვარიანტი და მიიჩნევს, რომ უკრაინა შეთანხმების ჩაშლისთვის ემზადება. ეს რა ტიპის სიგნალი არის საგარეო საქმეთა მინისტრის მხრიდან? იქ საუბარი იყო, რომ უსაფრთხოების გარანტიები სევასტოპოლსა და ყირიმზე კაფეო ჩანაწერი აღარ არის, რომ არ გავრცელდება. აი რას ნიშნავდა ეს ძალიან აგრესიული გაბრაზებული განცხადება დღეს? იცით რა, მე გეტყვით ჩემოსაზრებას, ვინაიდან მე მოусმინე ლავროვის განცხადებას, მოусმინე მის პრეტენზიებს, მოусმინე მის ასე ვთქვათ პუნქტებში არსებულ წინასწარ შეთანხმებს, რომელზეც ხელმოწერილი ქონდა უკვე უკრაინის მხრიდან მოლაპარაკების ჯგუფის ხელმძღვანელის ბატონი არახამიას მიერ მოწერილი იყო ხელი და იგი პრეტენზიებს გამოთქვამდა, რომ უკრაინის მხარე ეხლა ახდენს ამ ასე ვთქვათ წინასწარ შეთანხმებული პუნქტების გადათამაშებას. მაგრამ მე გეტყვით ეს რაღაცას, ეს სტაბილური პუნქტები მოლაპარაკებისა მაინც არ იქნება, ამორფული იქნება. არსებობს რეალური სიტუაცია ბრძოლის ველზე და ეს რეალური სიტუაცია ბრძოლის ველზე ის მეტნაკლებად განსაზღვრავს თვითონ მოლაპარაკების პუნქტებს. 30 დღის განმავლობაში რაზე იქნებოდა საუბარი, ყველამ ძალიან კარგად იქნებოდა ულტიმატუმები. შემდგომ 60 დღის განმავლობაში თუ ბრძოლა გაგრძელდებოდა, ეს იქნებოდა უფრო სხვა ასე ვთქვათ ტიპის მოლაპარაკება და ბრძოლა გაგრძელდებოდა 90
100 დღე იქნება თუ 120 დღე იქნება, აბსოლუტურად სხვადასხვა ტიპის მოლაპარაკებები და სხვადასხვა ტიპის სხვა პრეტენზიები იქნება ორივე მხრიდან გამოთმული. მე მაგალითად ჩემი აზრით მოგახსენებ, რომ პირველი პრეტენზია და პირველი ულტიმატუმი არა რუსეთის მხრიდან უნდა იყოს, არამედ უკრაინელების მხრიდან უნდა იყოს. ეს ულტიმატუმი უნდა იყოს პირველ რიგში შეწყვეტა საბრძოლო მოქმედების და ჯარის გაყვანა. შემდგომ შეიძლება დანარჩენ ნებისმიერ რა თქმა უნდა პუნქტზე სწავლობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო არჩილ, რომ დაგვითმეთ დრო და იყავით კომენტარის სტუმარი არჩილ ცინცაძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში.